მეგობრებო, მოდით ვნახოთ წინანდალი. ეს არის ულამაზესი ადგილი, სადაც ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმია. ასევე ულამაზესი ეზო, ძალიან საინტერესო ლაბირინთი და ნატვრის ხე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სურვილი ჩაუთქვათ. ეზოს უკანა მხარეს სასტუმრო და რესტორანია, რომელიც თანამედროვე დეტალებით არის მოწყობილი, თუმცა ის სიძველე და ქვით ნაშენი კედლები შემორჩენილია როგორც უწინ იყო. ნამდვილად ძალიან კარგი გარემო გახდათ. ძალიან სასიამოვნო ქართული სურნელი ტრიალებდა. აქ დაგვხვდა გოგონა, რომელიც თითოეულ სტუმარს უყვებოდა ალექსანდრე ჭავჭავაძე, როგორ წურავდა ღვინოს, რა სისტემით მუშაობდნენ მაშინ და როგორ განასხვავებდნენ სხვადასხვა ღვინოებს. ეს ძალიან საინტერესო იყო. შევეხოთ იმ ჩუქასა და ფიგურებს, რაც ამ ბანანში არის წარმოდგენილი, აი ეს დიდი აღჭურვილობა გახლავთ საწნახელი, სადაც მთელი შემდგომ ყრიდნენ ფუძეს და შიშველი ფეხით ხდებოდა ღვინის დაწვა. სწორედ ხვრელიდან, რომელიც აი ამ კუთხეში აქვს განთავსებული, ხდებოდა გადმოსვლა ყველა იმ ნარჩენის, რაც არის კანი, კლეტი, წიწა და ასევე გადმოყვებოდა წვენი და სპეციალური მილაკით, რომელიც საწნახელს გარედან ჰქონდა მიმაგრებული, უკვე ხდებოდა გადასვლა მიწაში გაღრმავ ქვევში. ქვევრი არის აი ეს კონუსისებრი თიხის ჭურჭელი, რომელიც ყოველთვის აგრეთვე ერთ ადგილას არის დაყრდნილი მიწაში. როცა ფერმენტაცია დასრულდებოდა და უფრო ჰქონდა მზაღვინო, აი იმ მზაღვინის ამოღება ასეთი ჭურჭლით, ქრისტალიანი ჭურჭლით ხდებოდა. ვნახეთ ასევე ქართული ტრადიციული კაბები, რომელიც ნინო რამიშვილმა შექმნა. გვინდოდა ასევე სახლ-მუზეუმის კადრების გადაღებაც, თუმცა ძალიან კატეგორიული მოთხოვნა იყო, რომ ეს დაუშვებელია ფოტო ან ვიდეო მასალა გადაგვეღო. ამიტომ თავი შევიკავეთ ზედმეტი კონფლიქტისგან, ჩავიფიქრეთ სურვილი, ჩავაგდეთ ხურდა ჯამში, ვისიამოვნეთ შთაბეჭდილებებით და დავბრუნდით უკან სახლში.